ამიტომ ერთი რამე უნდა ითქვას, რომ ჩვენ ვართ ერი, რომელსაც ყავდა გიორგი ბრწყინვალე. Და გიორგი ბრწყინვალე მონღოლებთან ბრძოლის შედეგად ქვეყანა ისე გააერთიანა, რომ სისხლი არ დაღვრილა. ჩვენ რა თქმა უნდა გავაერთიანოთ ქვეყანა, მაგრამ რუსეთთან ომის შედეგად ჩვენ ამ ქვეყანას ვერ გავაერთიანებთ, იმიტომ რომ ამის შანსი არ აქვს. ეხლა და იმასაც კარგად ხედავთ, რომ რამდენი რუსეთთან დაპირისპირება შევადით, იმდენი ტერიტორია დავკარგეთ. და ეხლა ვიღაცას უნდა რუსეთში მყოფ ჩვენი მეზობელ ლობისტურ წარმონაქმნეს, რომ კიდე ახალი რაღაცა ომი გაჩაღდეს, აქ რომ კიდე ახალი ტერიტორიები დაიკარგოს. ეხლა ძალიან ახალოს არის კიდევ ახალი ტერიტორიების დაკარგვას, მაგალითად ლიტვა. ლიტვა, რომელიც ჩაუკეტა რუსეთს გზა და კალინინგრადი მოწყვეტილი არის რუსეთიდან, ვერ ხდება სახმელეთო გზით მაგალითად გარკვეული ტვირთების გადატანა, მხოლოდ საჰაერო სივრცე არის გახსნილი რუსეთსა და კალინინგრად შორის. კალინინგრადი კარგად მოგეხსენებათ, იყო კენინსბერგი, ყოფილი გერმანიის ქალაქი, რომელიც მეორე მსოფლიო ომის მერე იქნა შეერთებული. და სხვათა შორის, აი, როდესაც ჩვენ ვსაუბრობთ, რომ უკრაინა, რომელიც ასე თუ ისე ეს ქვეყანა ლენინის და სტალინის შემდგომ მიიერთა ის ტერიტორიები, რომელიც ჰქონდა დღემდე, სანამ ომი დაიწყებოდა, და უკრაინა გახდა დიდი სწორედ რუსეთთან ურთიერთობის შედეგად, ბევრს ეხლა რა თქმა უნდა ეს ფაქტები, რასაც მე ვიტყვი, ესევე რაღაცა პროპაგანდათ მიეჩვენება, მაგრამ ისტორიული ფაქტი არის ისტორიული ფაქტი. ისტორიული ფაქტს ვერ შეიძლება ვერ გადააწერ, გადმოასხვაფერებ, ვერ შეცვლი. და კარგად ვიცით, რომ ლიტვამაც სწორედ მეორე მსოფლიო ომის დროს მიიერთა ის ტერიტორიები, რომელიც მაგალითად იყო ავსტრიის დაქვემდებარებაში, იყო ბელორუსის დაქვემდებარებაში, და სწორედ საბჭოთა კავშირის დროს ლიტვა უფრო დიდი გახდა, ვიდრე იყო. Что Литва нынешними своими границами обязана Советской России. В октябре 1939 года в обмен на размещение военных баз в Литве советское правительство передало ей то, что литовцы называли колыбелью своей свободы. Город Вильна, столицу, нынешний Вильнюс и Виленскую область. Как им казалось, утраченные навсегда. Так что радости литовцев не было предела. Вот что об этом в октябре 1939 своему госсекретарю писал американский посланник в Литве Оуэн Норам. Демонстрации происходили в течение всего дня. В полдень вслед за речами зазвонил колокол свободы. Возвращение Вильны встречено с огромным воодушевлением. Вместе с Вильно Литва получила Друскининкай, курортный город на берегу Немана, который тогда входил в состав Белорусской ССР. А уже после Второй мировой войны пребывавшим в составе Советского Союза литовцам отдали немецкий Мемель, это нынешняя Клайпеда, с одним из крупнейших незамерзающих портов на Балтике и часть Куршской косы. Все это бывшие территории Восточной Пруссии, значительная часть которой со столицей Кёнигсбергом по решению послевоенной Потсдамской конференции 1945 года отошла России и стала в итоге Калининградом и Калининградской областью. Тиях, ეს არის ისტორია და ეს არის ფაქტები, და ეხა ვისაც უნდა ამ ფაქტებს გაიზერებ, ვისაც უნდა არა. ეხა ეს სექტანტები და ტვინარძობი ხალხი, რომელიც ნაცმოძრაობას წარმოადგენს, ეხლა ამათთვის ეს ისტორია არაფერს არ ნიშნავს. და ასევე ის, თუ როდესაც ისმევა კითხვა, აბა რა ვქნათ, ეხლა როდემდე ვიყოთ ესე, არ ვიბძოლოთ ჩვენი ტერიტორიული მთლიანობის აღდგენისას? უნდა ვიბძოლოთ, რა თქმა უნდა, და არც ერთი ქართველი არ შეეგუება, რომ ცხინვალისა და სოხუმის თავზე ქართული დროშა არ ფრიალებდეს, მაგრამ ერთი რამეა, ჩვენ გვაქვს მაგალითები, როდესაც ჩვენმა მეზობლებმა, მაგალითად აზერბაიჯანმა, დაიბრუნა თავის ტერიტორიული მთლიანობა, იმით აღადგინა, რომ დაიბრუნა ყარაბახი, რომ სწორედ რუსეთთან ურთიერთობის შედეგად. ეხლა, რა თქმა უნდა, თურქეთი არის დიდი ლობისტი და მხარდამჭერი აზერბაიჯანის, მაგრამ ეხლა ვინმეს გონია, რომ ამ რეგიონში რუსეთთან შეთანხმების შედეგად დაიწყო ომი და რუსეთი არ იყო საქმის ყურში, რომ აზერბაიჯანს უნდა გაენადგურებინა სომხური შენაერთები? ეს ხო ბლეფია. ამ რეგიონში რამე თუ ხდება, ეს ხდება რუსეთთან შეთანხმების შედეგად. და რუსეთს რომ არ დომებოდა, რომ აზერბაიჯანს აღედგინა ტერიტორიული მთლიანობა, ეს ესე ვერ მოხდებოდა და არ დაუშვებდა რუსეთი. იმიტომ რომ კარგად მოგეხსენებათ, 92-93 წლებში, აი მაშინ როდესაც საბჭოთა კავშირი დაინგრა, სწორედ რუსეთის ფარული გარკვეული თანხმობის შედეგად მიაღწია სომხეთმა იმას, რომ მან ყარაბახი მიიერთა. და ეხლაც სწორედ ესე მოხდა, როდესაც ჩვენ ვიხილეთ, რომ ყარაბახის ომი მოიგო აზერბაიჯანმა. და ამას ყოველდღიურად ამტკიცებს კიდევ
Азербайджане. Исром манес ганахорциела да имитом ро диди лобби гвас мас Московში, Московში уамравы пули ихарджеба, имисатвис ро азербайджанული პოზიციები იქნეს გამტკიცებული. როდესაც ყარაბახის ომი იყო, მთელი ესე იგი რუსული მედია უთანაუგრძნობდა აზერბაიჯანს და აზერბაიჯანის მხარეს იყო. კი იყო რაღაცა ცალკეული შემთხვევები, მაგრამ ცალავიოვი გამოირჩეოდა უფრო იმისი, რომ პროსუმხური პოზიცია ჰქონდა, მაგრამ დანარჩენ შემთხვევებში მთელი ORT, RTR-ი, სხვა არხები რუსული, უფრო აზერბაიჯანული პოზიციებით უფრო გამოირჩეოდნენ. ეს კი არა, მაგალითად, სომეხი წარმოშობის ქალბატონი, მარგარიტა სიმონიანი, რომელიც არის კრემლის პროპაგანდისტი და არის კარგად მოგეხსენებათ, იქ მას აქვს Russia Today, Sputnik-ი, ყველაფერ ამის ხელმძღვანელი არის, მაგ ღიაც, ესე იგი თქვა, რომ სომხები არიყვნენ მართალი იმ ომში. წარმოიდგინეთ, სომეხი წარმოშობის ქალი და ამის გამო სომხეთის პატრიარქმა მანამდე სანამ ეს ომი უფრო გაჩაღდებოდა, დაწყევლა. მარგარიტა სიმონიანი დაწყევლა. Дипломатическим отношениям между официальными Баку и Москвой исполняется 30 лет. Сегодня президент Азербайджана Ильхам Алиев встретился с министром иностранных дел России Сергеем Лавровым. Глава Азербайджана выразил удовлетворение тем, как этот период развивались политические отношения, складывался диалог на высшем уровне и укреплялись торгово-экономические связи. Большие надежды он возлагает и на дальнейшее сотрудничество после недавнего подписания декларации о союзническом взаимодействии. В начале года дали хороший старт нашим отношениям, новому этапу наших отношений. Задали такой позитивный тон, динамику. И, конечно же, подписание в Москве декларации о союзническом взаимодействии, считаю, что основополагающий документ для будущего развития наших отношений, который является прекрасным итогом многолетнего очень эффективного сотрудничества. И уверен, что в рамках вашего визита будут предприняты новые шаги в этом направлении. Межправительственная комиссия работает активно на уровне вице-премьеров. Как вы и сказали, в прошлом году у нас был рекордный товарооборот, почти 3,5 миллиарда долларов. И это рекордный предел. Есть новые планы и у наших правительств, и на уровне регионов. Более 70 российских регионов участвуют в сотрудничестве с Азербайджаном. И только в этом году, как мне сказали, вас посетили делегации из Удмуртии, Башкирии, Пермского края и, конечно, Астраханской области, с которой у Азербайджана особые отношения. А ეს визиტი შედგა ზუსტად 2-3 დღის წინ ბაქოში, ასევე სომეხი წარმომავლობის ლავროვი ჩავიდა მარგარიტა სიმონიანზე, ხო გითხარით? ლავროვი ჩავიდა ბაქოში და ეს კიდევ ერთხელ მოწმობს, რომ ესე იგი ომის გზას მოაქვს ის, რომ ტერიტორიებს კარგავს, დიპლომატიის გზას აქვს ის ასპარეზი და ის გარკვეულწილად ის მომავალი, რომ ტერიტორიებს იბრუნებს, დაკარგულ ტერიტორიებს, და ამის დაწერი დასტურია აზერბაიჯანი. და სხვათა შორის ეს ვიზიტი, რომ შედგა ეს რუსულ მედიაში გაშვებული სიუჟეტი, აზერბაიჯანულმა მედია საშუალებამ თავის აი ამ ერთ-ერთ საინფორმაციო საშუალებაში, როდესაც ამ ვიზიტს აშუქებდნენ ახლა ლავროვისა, თქვა, რომ აიო ჩვენო როგორ მივიღეთო, რა კარგად მივიღეთო ეს ლავროვიო, და სომხეთშიო ამ დროს რო ჩავიდა ლავროვიო, ანტირუსული განცხადებები ისმოდაო. На этой неделе состоялся визит министра иностранных дел Российской Федерации Сергея Лаврова в Баку. В отличие от Еревана, где главу российского МИД встречали с митингами, антироссийскими маршами, в Баку все прошло спокойно. В первый день визита главу российского МИД принял президент Азербайджана Ильхам Алиев. Наше предложение по началу работы над мирным договором пока что остается без ответа. Ну, мы пока еще надеемся, что это предложение будет позитивно воспринято. А если кто азербайджанец, то на тицоне беру, что он вайло гор вигеп то, азербайджанцы, русы, все, да, сомхе бью нахе, то, да, сомхе ты сакме цими то боло стави, да, цуда тром, гаргат гаксос, Вашингтонши, Нью-Йоркши, гастролеби, Пашинянис, кудис кицини, дасавлет там, да, мере боло жогор да артавра, сомхе ты схели суплевам, гаргат дави нахе.